სახელებითა და ატრიბუტიკით მათ შორის ბურთებით ითამაშონ. მოკლედ როგორ გაიმართა გონისტება ამას დეა მიქაშაძის სიუჟეტში ვიხილავთ. ამერიკის ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის, საქართველოში ამერიკის საელჩოსა და კალათბურთის ეროვნული ფედერაციის ერთობლივი ორგანიზებით საქართველოში უკვე მეხუთედ ჯუნიორ NBA-ის ლიგა ტარდება. 2021 წლის სეზონის ჯუნიორ NBA-ის კენჭისყრა 20 ივნის ღია სივრცეში სპეციალურ გაშლილ საკალათბურთო მოედანზე გაიმართა. გასაღის ცხოვრების წესის კიდევ ერთი დადასტურება და მათი საფუძვლის ჩაყრა მათი მომავალი სწორი ცხოვრებისთვის. დასთავარია გაკაჟება სპორტული აქტივობა და ისიხარული, რომელიც მათ შემდგომში ელოდებათ უკვე აი ამ NBA ჯუნიორის მატჩების დაწყების მსვლელობისას. მათთვის განსაკუთრებულია, რა თქმა უნდა, NBA-ს გუნდების სახელით თამაში, მათი მაისურების დარება. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს პროექტი, რომელსაც NBA ჯუნიორი ქვია, არის ძალიან წარმატებული და საფუძველი ქართული კალათბურთის მომავალი დღესა. ლევანდელ სეზონში მთელი ქვეყნის მასშტაბით საკვალიფიკაციო ეტაპის ჩათვლით 77 გუნდი და 1300-მდე 12 წლამდე ასაკის კალათბურთელი მონაწილეობს. გამართულ ღონისძიებაზე ჯუნიორ NBA-ში მონაწილე გუნდებს NBA-ის კლუბების სახელები მიენიჭათ. ჯუნიორ NBA-ის ლიგა NBA-ის ანალოგიური პრინციპით ტარდება. ლიგის თითოეული გუნდი ნაციონალური საკალათბურთო ასოციაციის სხვადასხვა გუნდს წარმოადგენს. დასკვნით ეტაპზე A და B ლიგების მონაწილე 900 კალათბურთელს NBA-ის სათამაშო ფორმები და ბურთები გადაეცემა. Мой харя Junior NBA-ის შესარჩევ ტურნირზე ვარ და მომწონს ჩემი გუნდთან ერთად რომ მოვა. ჩემი ოცნებაა რომ NBA-ის კალათბურთელი ვიყო. მე ძალიან სიამოვნეს რომ დღეს ამ ფორმით ვიღებ მონაწილეობას Junior NBA-ში და ვთამაშობა. მე ძალიან მიხარია რომ Junior NBA-ში მონაწილეობ, მე ვარ ლოკბაქს, ძალიან მიხარია ეს გუნდი და ოცნება მაქვს რომ NBA-ში და ამ გუნდით ვითამაშო. მე და ჩემი გუნდი პირველად გამოვედი ჯუნიორ NBA-ზე და ჩვენ ამოგვივიდა გუნდი დენვერი და იმედია ამ თამაშებით ჩამოვლება ფინალში. ალიგის თამაშები დივიზიონების მიხედვით თბილისში, რუსთავში, გორში, თელავში, ქუთაისსა და ბათუმში ჩატარდება. ბელიგის თამაშებს კი მთლიანად დედაქალაქი უმასპინძლებს. ჯუნიორ NBA-ის კენჭისყრაში მონაწილეობას ბავშვებთან ერთად ეროვნული ნაკრების კალათბურთელები და სხვა მოწვეული სტუმრები იღებდნენ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს დღე დაემთხვა, რომ მე აქ დღეს ამ NBA ჯუნიორის ამ გახსნაზე ვარ. ჩვენს პატარა მოთამაშეზე რა თქმა უნდა უსურვებ წარმატებას და იმედია რომ წეღანაც აღვნიშნე რომ ყველაფერს გააკეთებენ, რომ მიაღწიონ თავიანთ მაქსიმუმს, ივარჯიშებენ ძალიან მაგათ, რომ მოიგონ ეს ტიტულები რა და რა თქმა უნდა ყავს ძალიან კაი მოთამაშეები, ძალიან კაი ახალგაზრდები და უსურვებ ძალიან დიდ წარმატებას. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ის მათთვის, რომ ახალგაზრდობიდან პატარა ასაკიდან დაიწყო კალათბურთის სიყვარული, შრომის სიყვარულიაც მნიშვნელოვანი არის როგორც სპორტში, ასევე ცხოვრებაში საერთოდ და წარმატებებს უსურვებ, რა თქმა უნდა, ბავშვი მაქედან რომ უნდა დაიწყონ უკვე და ძალიან კარგია ესო NBA ამას აკეთებს და რა ვიცი, ჩვენი მოსვლა დიდი სტიმული უნდა იყოს, ასე ფიქრობს მათთვის, რომ ჩვენ ცესკისა გამოვიარეთ დაახლოებით და ადრევე დავიწყეთ და მათაც აქვს შანსი, რომ ჩვენ გზას მიყვანოთ. საქართველოში ყველაზე მასშტაბური ბავშვთა საკალათბურთო პროექტი Junior NBA გოგონათა და ვაჟთათვის კალათბურთის ლიგის გლობალური ახალგაზრდული პროგრამა, რომელიც ხელს ჩანს ცხოვრების წესის დაკვირდებას, კალათბურთის პოპულარიზაციას და პერსპექტიული ახალგაზრდების აღმოჩენას უწყობს. უდაოდ საინტერესო დღე გამოვიდა, გამოსულა მათთვის, ვისაც კალათბურთი უყვარს და ამ მხრივ აპირებს წასვლას. აი ახლა კი უნდა გიამბოთ ერთ ძალიან საინტერესო ღონისძიებაზე, რომ